ქართული ოცნების აქტივისტებს პოლიციაში იბარებენ სამტრედიასა და წყალტუბოშიც. პარტიის ხუთი აქტივისტი სამტრედიაში დაკითხვაზე გუშინ იმყოფებოდა. წყალტუბოში კი სამართალდამცველებმა ქართული ოცნების ორი წარმომადგენელი დაიბარეს პარტიის აქტივისტების განცხადებით. პოლიციაში მათ ძირითადად შეკითხვებს ოცნების ბარათებთან დაკავშირებით უსვამდნენ. Იმას, რაც დაწყებულია, რაც ქართველმა ხალხმა ჩვენმა ერმა დაიწყო, ამას ვერაფერი ვერ შეაჩერებს. ვერცერთი ადამიანის დაკითხვა. ძირითადად საუბარი იყო ბუკლეტებზე, დარგებულ ბუკლეტებზე და შეკითხვები იყო თუ ეს იყო ჩვენგან პოლიტიკური მოსყიდვა, ბუკლეტების დარიგება და რა სახის ოცნებებს ვასრულებდით ჩვენ. გაგვაფრთხილეს და დაგვემუქრნენ ასევე რომ თუ კი არ გამოცხადებოდით, ისინი მიიღებდნენ სპეციალურ ზომებს და სპეციალური ასე ვთქვათ რაზმების საშუალებით მოახდენდნენ ჩვენს გადაყვანას ასე ვთქვათ პოლიციაში. ქართული ოცნების სახელით მოსახლეობას უცნობი პირები საჩუქრებს პირდებიან. ანონიმური სატელეფონო ზარების შესახებ პარტიის ოფისში განცხადებები დღეს დაკეთდა. ქართული ოცნების მხარდამჭერები ამბობენ, რომ გუშინ საღამოს უცნობმა პირებმა მათაც დაურეკეს და ქართული ოცნების სახელით სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთების გადაცემას დაპირდნენ. ქართული ოცნება ხელისუფლებას პროვოკაციის მოწყობაში ადანაშაულებს და მოსახლეობას აფრთხილებს, რომ მსგავსი სატელეფონო ზარები ქართული ოცნების ოფისიდან არ ხორციელდება. ჩვენ კატეგორიულად ვაცხადებთ, რომ ეს არის ხელისუფლების მიერ დაგეგმილი პროვოკაცია. ეს არის ნაწილი იმ გეგმისა, რომელიც განხორციელებაც მათ დაიწყეს ქუთაისში, რაც მიზნად ისახავს ჩვენს დისკრედიტაციას, მოსახლეობის შეცდომაში შეყვანას და მოუწოდებთ მოსახლეობას, რომ მსგავს პროვოკაციებს არ აყვნენ. მე შეყიდან ლეპტოპს. ახალგაზრდა მამაკაცმა, რომელიც ძალიან კეთილგანწყობილი ფრაზებით მომმართა და მითხრა, რომ არის ქართული ოცნების წევრი, დამიბარა 12 საათიდან პირველ საათამდე სათავო ოფისში. მითხრეს, რომ საჩუქარი უნდა გამოგცეთო. პირადად არ უთქვიეთ რა საჩუქარი და რამე, უბრალოდ მითხრეს, თუ გაქვთ თქვენ შეგიძლიათ მოხვიდეთ და ხოლმე მოვალ მეთქი, რატო არა.